Ამ მოჭობათეს არის 3D Max ვიდეო გაკვეთილი ნომერი 17. ამ ვიდეო გაკვეთილში ავხსნით, როგორ ჩავაგდოთ 3D Max-ში რეფერენს სურათები სწორი გზით. აქამდე თუ გვინდოდა რომ რაიმე სურათი ჩაგვეგოდო, ვქმნით რაიმე planes, ზუმებს ვამთხოვდით და შემდეგ ვაგდებდით აი ამ სურათს. მაგრამ ეს სრულყოფილი გზა არ არის. და ეხლა ავხსნით სწორ გზას, როგორ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. პირველ რიგში როგორც აქამდე ვაკეთებდით, უნდა გავაკეთოთ plane-ი. Da zombi da omtkhvet chven surats. 3-ve aris 6963. Zomas ro da omtkhvet, segmentebi shegvili da vatsotot. Shemdeg uda da aglikot an ghilak M's, an uda gauxsant ai ghilaki, romelis aris material editori. Akedan shegvili agurchot standardi, chavagdot ai ak. Diffuse color-ი ნიშნავს თავად ფერს, რაც დაედება ჩვენ მოდელს. დავაკლიკოთ ამას ორჯერ. ავირჩიოთ bitmap, რაც აღნიშნავს თვითონ სურათს. PNG, JPG იქნება თუ სხვა ფორმატი. დესკტოპზე ამ შემთხვევაში მოყვს PNG ფორმატი. და ამაზეც იმუშავებს ეს bitmap-ი. Okay. შემდეგ ამოაგდებს სურათებს. თავის მოკაში გადავალ დესკტოპზე, სადაც მოყვს ეს სურათი. და ავირჩიო ამ შემთხვევაში front-ს. Open. Уже დავაკლიკებ materials და გაიხსნება გვერდზე menu, საიდან შეგვიძლია შევცვალოთ ამ მატერიალის setting-ები. Ამ შემთხვევაში ყველაფერს არ ახსნი, უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ, რომ self illumination ავწიოთ მაღლა, რომ 3D Max-ის shade-ებზე პრობლემა არ შეგვდეს, ანუ ჩრდილებზე და რაღაცებზე. Ეხლა როგორც ხედავთ, არაფერს არ აჩვენებს აქ. ეგ რო გამოასწოროთ, უნდა ავირჩიოთ assign material to selection, რომელიც ამ მატერიალს დაასვავს ჩვენ მოდელს, რომელიც აქვს მონიშნული. ეხა ეს ჩვენი სურათი უკვე დაყენდა ჩვენ მოდელზე, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ viewport-ში ვერ ხედავთ ამას და რო დავინახოთ, შეგვიძლია მოვნიშნოთ show shaded material in viewport, რაც საშუალებას მოგცემს viewport-ში დავინახოთ ეს სურათი. ეხა როგორც ხედავთ, უკვე ხედავთ ამ სურათს. ვიპორჩიც. ჩავრთავ angle snap toggles, რომ გადმოტრიალო 90 გრადუსით. გადავალ front-ზე და wireframe-ის მაგერ შეგვიძლია default shading-ი ავუშვით, ან F3-ს დავაჭიროთ უბრალოდ. ჩი, დეაქტივაცია გავუკეთოთ. სწორად ადგა ეს. Და დავაგრძელოთ ამაზე მუშაობა. შეგვიძლია ხა ეს დავაკოპიროთ შრიფტით. მოვატრიალოთ 90 გრადუსით. Copy. ამაზე უკვე გვჭირდება სხვა მატერიალი, რადგან სხვა სურათი გვჭირდება, რომ ჩავაგდოთ. ეხლა შეგვიძლია იგივე გავმეორებთ სხვებზეც. ავირჩიოთ მას მეორე სტანდარტს, diffuse colors. Diffuse colors ორჯერ დავაჭერ bitmap. და ეხლა front-ის მაგერ ავირჩიო sides. ორჯერ ამაზე ორჯერ დაკლიკებით. Self illumination-ს მაღლა უწევ. დარწმუნდით, რომ მეორე გვაქვს ახლა მონიშნული, მეორე მოდელი. ავირჩიოთ assign material to selection. ამაზე დაასოს ამ სურათს. და შემდეგ უკვე უნდა ავირჩიოთ show in viewport. მეორეც გავასწორებთ. ამას კიდევ აქ დავაკოპირებ შრიფტით, copy და შემოტრებ 180 გრადუსით. ახალი მატერიალი გავაკეთეთ ამისთვისაც. ეხლა როგორც ხედავთ, ეს მატერიალი სწორია, მაგრამ ეს არასწორი მიმართულებით დგას. და რადგან ამაზე ვმუშაობთ ეხლა, განახეთ ეს როგორ გამოვასწოროთ. დააკლიკეთ ორჯერ bitmap-ს. შემდეგ აი აქ offset-ში, u offset-ში უნდა ავირჩიოთ -1 ერთის მაგერ. ეს შემოტრიალდა, მაგრამ სამაგიეროდ ეს საპირისპირო მიმართულებით დადგა. ამიტომ გვჭირდება ამისთვის ცალკე მატერიალი. და გავაკეთოთ აი ეხა. აკეთ ავირჩიოთ side self illumination-ი ორჯერ დავაკლიკოთ ამას. მოვნიშნოთ ის მონიშნოთ ის მოდელი, რომელზეც გვინდა რომ იმუშაოთ. Assign material to selection. შემდეგ show in viewport. და ეხა ორივე მატერიალი გვაქვს სწორად.
და დაგშვა მხოლოდ ერთი ზემოთა ხედება. ამისთვის შეგვილეურალთ ეს დავაკოპიროთ, შრიფტით გადავადრიალებ 90 გრადუსით. Copy. Пидам შეგვიძლია 0 აირჩიოთ. Და დაბლ ჩავწევ მე. ამისთვისაც ცალკე მატერიალი დაგჭირდება. Standardy, diffuse color, bitmap. Am şimdi bu top. Self illumination auto. Ne şimdi bu kadar lan? Komut hak mı düşünüyor? Abur şu, I am Helix. Ne show in viewport. Ne kadar tavırı kola peri. Store pozisyonu bize davala got. Ez nolcaya. Sigane redgan 600 avirchiet. Gamouzeb amas x gerdze 600-it minus 600-e an minus 300 igos. Ana dusta dajdes. Am shemtkhovashi ki 300 ubralt. Viewport-ebshi davrzumdet ro qolaperi soratga. GT შეგვიძლია ეს გრიდი გავუტიშოთ, რომ უკეთესად აყვიქოთ. შეგვიძლია ვუშვით ბოქსი და top view-ზე დავუსვათ აი ეს შემდეგ დაერთ. ეს ხუთი შეგვიძლია დავარეგულიროთ პოზიცია მისი. მაგალითად თუ შევხედავთ left და right side-ზე, ეს შეგვიძლია პოზიცია დავარეგულიროთ. Მოვნიშნოთ ესენი. შეგვიძლია right-ის გადავიდეთ. ესეც დავარეგულიროთ შემდეგნაირად. თითქოს ცოტა შემოტრიალებულია, 90 გრადუსით არ არის გონი გადმოტრიალებული. იმედია, ახლა ესეც გასწორდა. გადავუმატოთ კიდევ ერთხელ, თუ სწორად არის ყველაფერი. Left, right, top. Ama da böyle çans zorat. Top is garda. Top ise hata var regulerip. Kada oydu anı ise ukan. Da eğer ise hoku şey güzel perspektif aşık. Kada oydu da şey uxedat. Ola peri zoriyat var. Story. Eğer ise şey güle şey bine hotta. Tabi çoğut şey mi oku modelleri ba. Am modelis. Мадлоба ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწვიეთ არხი. შემდეგ ვიდეოგაუთილში უკვე დავიწყებთ ამ მოდელის აწყობას და მომავალ შეხვედრამდე.